საგამომშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ერი და ბერი თელ საქართველოში რაზმებოდა. ცდილობდა იმას, რომ საქართველოს ევროპული მომავალი გადაერჩინა. თვით პრეზიდენტშაც კი ამ საქმეში იყო ჩართული. Moglet, საქართველოს ყოველი კუთხიდან მოიყარეს პროევროპელებმა და შიგევროპელებმა თავი, მაგრამ მე საერთოდ რეალისტი ადამიანი ვარ. რეალობა მეყვარს ძალიან, ან მეყვარს ეს სირაქლემის პოზიცია და ესეთი რაღაცეები. არც მუდოსავით თვალების დათხა. მე მინდა პირდაპირ უთხრა ქალბატონ პრეზიდენტს და მის უდიდეს არმიას, რომ მათ ჩაისვარეს. მოკლედ, ხუთ ლოკაციაზე, ამათ ასე უყვართ ლაპარაკი, უნდა ამოეხეთქა წუწუს. კანალიზაცია უნდა ამოსულიყო თბილისში და მე ერთად თავი უნდა დაეყარათ ლენინის მოედანზე. იქ ადრე იმ მოედანს ერევნის მოედანი ერქვა. ძველა. ა თავისუფლების მოედანს ვერ უწოდებ, იმიტომ ვერ უწოდებ, რომ თავისუფლება ჩვენ ქვეყანაში არაა და ჩვენ ერში არ არის. 92 წლიდან არის დამონებული, დაშტერებული, გაქინძებული პოლიტიკა და აქედან გამომდინარე თავისუფლებიდან ძალიან შორს დგას საქართველოს მოსახლეობა. პიროვნულ თავისუფლებაზე არ ამბობ, საზოგადოებაზე ვლაპარაკ. და რა მინდა ეს იგი თქვათ? კი, მართალია, ეს იყო რეპეტიცია იმის, რომ 27-ში, როდესაც დამთავრდება ეგ ამათი კურთხევის ცერემონიალი, რომ აი ამ მასას უნდა შეეკრა კრიტიკული მასა, რომელიც დაიკავებდა რუსთაველის გამზირს. ასეა ეს ნაწინასწარმეტყველები და გეგმაში გაწერილი, რომლებიც არ ეთანხმებიან ხელისუფლების არჩევას და ეს უნდა ყოფილიყო საკმაოდ ბლომა. ბლომად უნდა ყოფილიყო ეს ხალხი, რომ დაენახებიათ სადა ქვეყნისთვის, რომ აი საქართველოში ეს მთელი ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული, მე ხელისუფლება ოპოზიციას, პრეზიდენტი, მთელი არასამთავრობოები, მთელი მედია, მთელი ეს შიგნიდან განათლებული მედია, რომ ვერ შეკრიბავს, ანუ აქ ხო საუბარი არა რომელიმე კონკრეტულ პარტიას, აქ არის პრეზიდენტზე, აქ არის საუბარი მთელ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ალიანსზე, მთელს ლიბერალურ სატელევიზიო სივრცეზე, მთელს 43,000 არასამთავრობოებზე, ასოებზე და ასე შემდეგ. ახლა კიდე რამდენი, ხო, ესენი რო ვერ მუდა მთელ იმაზე, რა ქვია, ბომონძღზე, უკნიდან განათლებულ საქართველოს ბომონძღზე. აი როგორებიც არიან ახლა რატი ამაღლობელი და როგორებიც არიან მაგალითად ბუღაძე და თელის, არ უშველათ იქამდე ბურჭულაძის მისვლამაც. არც ქათამაძის სიმღერის მოსასვლელად მოვიდა ხალხი. აი სიმართლე რო გითხრათ, აი ძალიან წარე სიმართლე, საქართველოში თითქმის არაფერი არ შეიძლება. როგორც იტყვიან ქოცები და როგორც იტყვის ბიზნა ივანიშვილი, აი ესე იქნება ყველა. კარგი მოხდება ამ ქვეყანაში თუ ცუდი მოხდება ამ ქვეყანაში, ყველაფრის შემოქმედი და ყველაფრის გამწევი ძალა იქნება ბიზნა ივანიშვილი, ქართული ოცნება და გაკეთებულ კარგზეც და გაკეთებულ ცუდზეც, ავი თუ რამე კარგი შეიძლება გაკეთდეს, ყველაფერზე პასუხისმგებელი არიან ესე. აი ეს არის ბიზნა ივანიშვილის პოლიტიკა. ბიზნა ივანიშვილის პოლიტიკა, რომელმაც საქართველოში არ დატოვა
არანაირი რეალური საპროტესტო ძალა და დატოვა ეს ნაგავი, რომელ ნაგავსაც ახლა თქვენ ხედავდით, ხუთ ლოკაციაზე ამოხეთქილ კანალიზაციას, რომელიც მრავალფეროვან კანალიზაციას, რომელმაც ლენინის მოედანზე მოიყარა თავი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.